Gurjanis rayonshi ki produktebis darigeba khvalidan daiqeba. Akhla pirdapir etershi vrtavtsia Alaverdashvilis ravitareba rayonshi, romelits 19 ivlisis dikiam qvelaze meta daazdarala tesagamshtobis kidev ertkhel momresalmebit. Diaxopo khelisuflebis initsiativit dghesdili telavshi daqebuli aktsia romelis dazaralebuli mosakhleobis saqobi produktebit dakhmarebas isakhavs miznat Gurjanis munitsipalitetis soklebshi khvaldilidan daiqeba am dghistvis arsebuli ofitsialuri informatsiit ori dghis tin momxtari stikiis shedegat kakhetshi dazaralebulia 38 sopheli 20000-ze met ojakhs 100%-it gaunadgunda sasoflo sameurneo savargulebi da sakarmi da monakvetebi da am dromde 2000-ze meti satskhorobeli sakhli isev rcheba sakhuravis gareshe dazaralebuli soflebis nati ჯერ კიდევ არ მიეწოდება ელექტროენერგია, სასმელი წყალი და ბუნებრივი გაზი. დღესდილიდან გურჯანის მუნიციპალიტეტის დაზარალებულ სოფლებში გლეხებმა თავად დაიწყეს ნაკვეთებში მიყენებული ზარალის დათვლა. ისინი ჩვენთან საუბარში აცხადებენ, რომ თითოეულ მათგან საკმაოდ სოლიდური ინვესტიცია აქვს ჩადებული სოფლის მეურნეობაში და 1500 ლარი, რომელსაც ხელისუფლება მათ კომპენსაციის სახით თავაზობს, მათ დანახარს და მათ ზარალს ვერ აანაზღაურებს. ჩვენ შეგვიძლია დაზარალებულ მოსახლეობას მოუსმინოთ. აი შეხედეთ ვენას რაუნდულ მოარეობაში, აი სულცად გააუბედურა და დაიშეწყო სულცად 100%-ით, რომ არაფერი აღარ დატოვა ზეეთ. აქედან მოსავლის მიღება აღარ შეიძლება საერთოდ. ხოდა. აი რა ვიცი, აი რა გეშველება ამ გლეხობა ამ უბედურა გაჭირებაში არ ვიცით. ვაგე დაფულიობა გამოტანილი 2300 ლარი. აქედან ამი დამუშავებას მეხმარდა, მოხნა უნდა, შეწამლა უნდა, გასხლა უნდა. იგი მოხდა ესე იგი რომ სეთყვამი და დააზიანა ეს ჩვენი რატომი რომ ეს სამომულოთაც აღარ ივაგებს. ეხლა ეს დავშეთ აი ეგრე ჰაერში გამოგედებულები მშვიდები და ნო ბანკიდან ვალებს ვიღებდი აქამდე 5-6 წელიწადზე ბანკებს ვიღებდი ვალებს და ფარავდი ამ მოსავლიდან ფარავდი ყველა ვალს. წელიწადს ავიღე 11000 დოლარი ბანკიდან კონსტანტა ბანკიდან ავიღე ეს ვალი. ხო და მოხდა ისე რომ არაფერი აღარ დამჩენია ქვეყანაზე. ხო და დღესვე არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო აქტივობის ცენტრმა და კახეთის საინფორმაციო ცენტრმა ერთობლივად დაიწყა საქველმოქმედო აქცია, რომელიც დაზარალებული მოსახლეობის დახმარებას ისახავს მიზნად საკვები პროდუქტები და პირველადი მოხმარების საყოფაცხოვრებო ნივთები სიქის შედეგად დაზარალებულ უკიდურესად გაჭირებულ ოჯახებს დაურიგდება. დღესვე 25 ოჯახი მიიღებს აღნიშნულ ნობათს და კახეთის საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლების განცხადებით შემოწირულობების შესაბამისად აღნიშნული აქცია რამდენიმე დღის განმავლობაში გაგრძელდება. Gurjanidan pirdapir etershi Tia Alaverdashvili saubrob